ახალ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი საზღვრისპირა ქალაქისთვის. ქალაქისთვის, რომელსაც აბსოლუტურად დასაბუთებულად აქვს პრეტენზია იმაზე, რომ ევროპული ფასეულობების მატარებელი არის. ქალაქისთვის, რომელსაც აქვს ძალიან კარგი გამოცდილება წარსულში თვითმართველობის მიერ მოტანილი შედეგების. ანუ ის ბათუმი, რომლითაც ჩვენ ყველანი ვამაყობთ, ასე ვთქვათ, არქიტექტურულ იერსახით და სხვა ბევრი მნიშვნელოვანი კომპონენტით, რომელიც ბათუმის სულს განასახიერებს, სწორედ იმ ძველი თვითმართველობის შედეგი არის, მათი ნამოღვაწევი არის. და მართლაც გამორჩეულად საინტერესო ადამიანები ედგნენ სათავეში იმ ძველ დროს ბათუმის თვითმართველობას. შეიძლება სწორიც არის, რომ ვიხსენებთ, ვისი მემკვიდრეები შეიძლება გახდეთ თქვენ ამ არჩევნების შედეგად. ერთი, გაქვთ არა ეს პასუხისგებლობა, ასე ვთქვათ, გაცნობიერებული, და მეორე, გიორგი, დავიწყოთ თქვენი, რით არის საერთო ოპოზიციური შეთავაზება განსხვავებული ბათუმელებისთვის სხვა ყველა წინა არჩევნებისგან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. ხო, მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია და მართლა გვაქვს ისტორიული შანსი რეალურად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად ბათუმი გადავიდეს ნამდვილ ევროპულ მართლობაზე, ნამდვილი ევროპული ქალაქი ევროპულ მართლობაზე. მე რა ვიცი, ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ბათუმში ეს ჯერ კიდე აგვისტოს თვეშივე შევძელით, ესე რომ ვთქვა, ჭიდრო თანამშრომლობა ბევრი პოლიტიკური პარტიისა, 10 პოლიტიკური პარტიის ერთობა მოხდა ბათუმში და ჭიდრო კოორდინაცია სამოქალაქო აქტივისტების, საზოგადოებრივი ორგანიზაციების, მოხდა მაჟორიტარულ ოლქებზე შეთანხმება ხმების დაცვაზე ჭიდრო კოორდინაცია და ასევე კოალიციურ მერიაზე. ძალიან წყობრად და თანმიმდევრულად ვიარეთ მთელი წინასაარჩევნო პერიოდი ჩვენ, რა ვიცი, ყველამ ერთად, და ხო, შედეგიც დადგა ალბათ ამ რაღაცა სწორი შეთანხმების, ჭიდრო კოორდინაციის, პარტიული ინტერესების გვერდით გადაწევის და რა ვიცი, ქალაქისა და ქვეყნის ინტერესების წინ წამოწევით მიიღწა ის შედეგი, რაც გვაქვს უკვე ჩვენ ბათუმში. ბათუმში ამორჩეველთა 60%-მა ვარი უთხრა ქართულ ოცნებას 2 ოქტომბერს და ისინი მყარად არიან ოპოზიციაში. ხა კი გვემუქრება ღარიბაშვილი, რომ უცებად ბათუმელთა ამ ნებას მე შევცვლი ჩემი ხელთარსებული რესურსებითო და უმრავლესობა მაინც ჩემი იქნება, მაგრამ მას ეს, რა თქმა უნდა, არ გამოუვა და დღევანდელმა დღემაც ხატყო ძალიან უნდოდათ. დღეს მათ არჩევნების წინა დღეს გამოეცხადებინათ, რომ ბათუმის საკრებულოში ქართული ოცნება იქნებოდა უმრავლესობაში, მაგრამ ეს მათ ვერ შეძლეს. კი ბატონო, ბატონო გიორგი, აი თქვენ ახსენეთ ქართული ოცნების ძალისხმება, მიუხედავად იმისა, რომ 60%-მა არ დაუჭირაო მხარი მათ, ახლა ისინი დაპირებას ასრულებენ. 40%-იან ნიშნულზე ვერ ავიდნენ. კი ბატონო, ნახეთ, ღარიბაშვილის, ბოდიშ ვიხდი, ირაკლი კობახიძის დაპირებას ასრულებენ, რომ ჩვენ არ გვჭირდება მაგალითად გაფარიასთან, მოღალატესთან ასე შეაფასეს პირდაპირი კომუნიკაცია, ჩვენ მაინც მოვიპოვებთ საკრებულოებში უმრავლესობას და ეს პროცესი ახლა თქვენთან ყოველ შემთხვევაში ძალიან გავს ამას. თქვენ როგორ აფასებთ, არის ეს ქართული ოცნების მიზნის კენსულის წელწერა? რა თქმა უნდა, ეს ვიყო ამ განცხადებამდე და განცხადების შემდეგ ბუნებრივი ამიმართულებით აქტიური ნაბიჯები გადადგა ქართულმა ოცნებამ და მათთვის იყო პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ არჩევნების დღისთვის, მეორე ტურის, ესე ვთქვათ, მეორე ტურის დადგომამდე ისინი ქართული ოცნების უმრავლესობით შეხვედროდნენ ამ ყველაფერს, მაგრამ მათ ეს არ გამოუვიდათ. იმ ოცნებობით, რაც ამ წუთას გვაქვს, მათ შორის ბათუმში მყარად ჩამოყალიბებულად ბათუმის საკრებულოს უმრავლესობა ამბობს, რომ ის არ არის, ესე ვთქვათ, მზად ქართულ ოცნებასთან სათანამშრომლოდ და დამოუკიდებლად შექმნის ბათუმის საკრებულოში უმრავლესობას, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ესეც იქნება აუცილებლად ჩვენი სიტყვების, ესე ვთქვათ, ჩვენს თამიდორული ვიყავით ყველა ჩვენს განცხადებებში და ქმედებებში და ეხლაც აქვეც ვადასტურებთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ უკვე 18 წევრია დარჩენილი ბათუმის საკრებულოს მეორე მხარეს, ხო, ანუ ოპოზიციის მხარეს და აქედან 15 მანდატი აქვს ნაციონალურ მოძრაობას, ჩვენ არ ვაპირებთ. კი ბატონო, ბატონ გიორგი, ჩვენი კანდიდატი ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე. კი ბატონო.